Gaman ce vorbim, că vorbim o gisal me bitu qenë sarkse da vakzere Resident Evil Ori s'gavlas. Unë të në seria që davan një bit tavi qenë Barisa da Natalijes. Oh! Natali mi pova, e qa i kitë kardi, a i s'ka sri guak ide. E s'u kë berim. Naha. Hava jak dava ne bi tamat tavi sadac. Amele sa vola ta zis hol me si gai me che khale bi gada nas kulir va gada zan sa vola li yaris. Ala kida bir gavalt. Kai mashina kida gavdi vart esa ik. Ისე ნატალოს ამდენი ხანი აგური არ წერია ხელში. Კაი, ეს მივცეთ. მივცეთ ბერის. მივდივართ ახლა ჩვენ იმ კოშკში, სადაც ნატალიმ ბოლოს ნახა მოირა. მორა. აიქ. და როგორც უკვე იცით, ეს ყველაფერი იყო 6 თვის წინ. Moica? Kasa gebia, ez egin mora. Mora sekneba mant sakme. Mag mantiro ukaz, mantiro ukit. Oi txemi. Monster! What? Where? Barry, there's something over there. Two monster, monster, yari, kato ver khedaut, Natalia. Ai? Moica. Ors ukhedav. Mara ar vitsi es rebia. Sheileba tsvanan. Aguri. Moica, moica. Did you see it? Boychara. Rodgebi ganathebuli da rojdebi bneli. Kai aguri avighet khelshi. Ak ar shedis ar vitsi Natalo ik sagat shors ori chans mara ak a es kho es is ari sopheli na vasekia tu ara moitsa es is sophelia. Ho, isa.
მაშინ ახლა სამი გვაქვს და ერთი ცალი მივცეთ ბერის. 2-2 გვექნება. ბერი, ბერიც აქ არის. ხო, ეს ის ადგილია, კი, აი აქედან გამოვედით. და სადღაც ზემოთ ავედით. აი ეს გამოგრუტნული ეს რა ადგილია სადა ვარ ვაფშე იე ჩვენში დარჩეს და მოდი კარები გავუღოთ ბერის. ბერი, მოდი, ბერი. ავიღოთ ბოთლიც. აი. ეს. ეხლა გვინდა პატარა ხელი. აუ. ეგ არის ერთი არა არა აუ არა აუ ეგ არის იზუმრუდი 1000 მომცა ო რა კაი ბერი თუ ძმახარ ერთი ფანარი მაინც ანთ ვერაფერს ვერ ხედავ. სპირტი, კი ბატონო. დიმავოი პარაშოკ. კაი, ამას მე ავიღებ, რა პრობლემაა? რა შეიძლება გავაკეთოთ ახლა აქ? ჩვენ ნატალიას რო გამოვართვათ სპირტი შეიძლება რაღაცასთან შევაერთოთ ბოთლთან და გამოვა საფეთქებელი გამოვა ეს თუ ესაც შეება და დავთვალიოთ კიდე რამე ხო არის ნატალი წერილი. Письмо жительницы деревни. Мацхолებელი ქალის წერილი აქვს. Прошу уже ერთი წელი გავედავდა шахтаში სამუშაოდ წახვედითო. გადაბელი ვარ თქვენი შრომისთვისო და მადლობელი ვარ მისი მიცე სამუშაოს საშუალება მოგცაო. შენ ვერ ცეთ მისდიოდიო და უკვე მან არ დაბრუნდიო დრო გავიდაო და რატო არ დაბრუნდიო? და არა მარტო შენო, მეგობრებიო, ყველა სხვა მაცხოვრებლები სოფლისო ყველანი გაქრნენ უკვალოთო. რაღაც ხმები მომივიდაო. შხამიან გაზებზე რაღაც საშინელებებზე აუწერელ საშინელებებზე და ისეთ რაღაცებზე ლაპარაკიც რო არ მინდა საერთოდ იმედი მაქვს შენ მალე დაბრუნდები სახლში მე შენ გელი ხო კი რა თქმა უნდა ბერი ჩააქრე ასე იგი ხა ჩემივდივართ ვასაკიში
Wasik. My vision's getting kinda. Hey, Radros is that, Biju. Barry, there's something right there. I don't know what you're seeing, but point me at it. Zad, چه میگن؟ اسرائیل. اسرائیل بود. Vision's getting kinda. Barry, there's something right there. I don't know what you're seeing, but point me at it. It's getting closer! Invisible monsters. Oh, that's gonna be fun. Oh, yeah, it's in the armak daikla. Unahave me. Hey, me, it's a Natalie Aguri. Natal, Aguri, Aguri, Gogo Aguri. Right, see, Rashid actually, let's go, Shiharulo. Patalo, Sawarelo. Chemo cargo. Aguri Ardag do Helidan. Barry, there's something over there. It's getting closer. Oh, bleh. А мне мгони ეს ორნი დავინახე მე ეს რაღაც წერტილები ვით რო ეყარნენ ხო წესით მეტი არ არის კიდე იქ ორი მინდორში ბალახი ბულახში ამოსულიყო იაო დარი დარა ეს ცოტა ისე სიმხნე ვისათვის ვიღინებთ რა Ура, раме мгреба, ехла принципში აქ. Чо? ეს არ არის ვასეკი. ვასეკი ეს არ არის? კი, აშკარად ეს არის. Somebody really trashed this place. What the hell happened? Ну и трешен. აქ ამბავი გქონდა ჩვენ. იმის დედა ვატირე. Akimena. Да, записи Педро и браслет. Браслет самоджузе
Hra vici dres dres obito. Vnútri je GPS. Aha, GPS je ako. Lebo to čo je robí toto hľadu noče mu dres obaso. Vesari. Zalien moc inave moc obilovao. Ano, mimrieb gadamcemi, čoen გესმის მისი და იმას ესმისო ჩვენიო სიგნალი მოდის კონსოლის შუაში ამ შემაღალებიდან და რაღაცა იმისა და რაღაც უცნაური კოშკიდან ალბათო არ ეჭვიან მაგ მეპარება რომ ის იქ არისო როგორც ჩანს სამაჯური ჩვენ საცოცხლო მაჩვენებლებსაც აქცევს შიფრავსო და რა მიზნითო არ ვიციო და ის არ ხუმრობდა როცა თქვაო რომ ჩვენო ვირუსი იმას შეგვიყვანაო ეს ალმასი მოიცა? აა, აქ ვერი ხო? აა, ესე იგი ვერი. ჩვენ რა გავაკეთოთ ახლა? აქ ერთი რაღაცის გაუმჯობესება შეგვიძლია. ეს ალბათ ამაზე არ მიდის? ამაზე არ მიდის უყურე შენ ბელენ. დედა ვატირე, ანუ მარტო აა პისტოლეტი, ავტომატი, უზი. ალ პისტოლეტს დაუყენოთ მაშინ. ვაა. არც ამაზე არ მიდის, კაცო? აბარაზე მიდის მარტო ამაზე? შიდასი აქ დარტყმა ამას. ამას 85. ავტომატზე ძლიერი ეს არის. ამისი ყოფილა ხო? კი ბატონო. ეს გავაუმჯობესეთ ახლა. ალბათ ერთი რაღაცა უნდა გავაკეთოთ პრინციპში. ერთი ავურიოთ სპირტთან. ერთი ავურიოთ ეს მოდი მივცეთ ნატალოს. ნატალოს კონდეს. კაი ნატალო, წამოდი აბა ზემოთ ნახოთ რა ხდება ახლა. იქნებ რამე იყოს აქ. აა, ყუთი არის აქაც. აჰა. ეს არის აა ტყვიები. მისთვის, სნაიპერისთვის. აქ მეტი არაფერი აღარ არის. სტოპ. რა იყო აქ რაღაცა? აა
Egarmış o Stalingay. Mokret ეს სახლი დავათვალიერეთ. Და უნდა წავიდეთ. Site-ken მე ახლა. Ах, араფერი გვაქვს, араფერი. Снайпер оба могу идти, что не могу сейчас, да? Могу сейчас, где карга туда. There's something ahead. Be careful. Эджин добавились. Пока я. Во. Бери, мудрик. There's something ahead. Be careful. Oh, shit, you did that what it is like. There's something ahead. Be careful. Wow. Азы моди то. Так, ра, а, бензини ро იპოვეს ეს ის არის. Амара. Аматвис ашкарад араფერი აღარ დამი. Გამოდი. გამოდი ბიჭო. ეგ რაღაცა გამოდი. Бери, гамовит, решени. Ай, гре. Деда утире. Агурс верви гребт. Кай, цамоди, схвага нави гребт агурс. А где ორი ცალი გიდია? Ак. Агасასვლელი არ არის. Ак არის სამაგიეროდ. А. გასაგებია, ну, თითქმის მოვიარე ყველგან. Принципში ა ის კარები სად იყო? აი იქ. Стоп. მოგვეჩვენა? ჰო, ეტყობა მოგვეჩვენა. А, ай, як იყო კიდე ამისთვის. Патара ხელისათვის. Хо-хо-хо-хо. Наба. Миди ната. Эй, Натало, бера. Араушас. Араушас Наталико, араушас. Пацука, ара пацука гого. Миди-миди. Эгар, пичо самиანია თან. Ара, ара Натали. Ара Натали. Сторя. Кая Натали, Натали, Натали. Ара. Хо, сторя. Ауч. Ара. Эгари. Ва, бери, нахер агаичи там, мойда, моде.
Right, boys. Baitza? Pravire. Za predzielanego ulučenia Ragaza jeraghi shegvizlia dzan gavaumjobesot. Baitza. Ეს რა თქმა უნდა კარგია. წავიდეთ აბა დავათვალიეროთ კიდე ბარემ. გადავცეთ. Patricemul Beris. Aha, nu, aket agar gadis. Kai, tsavidet aba isebix sakhelosnoshi. Da gavaketot ekhla es. Так, моди оба ехала нахот бери ра гава унджобесот улучшение. Ра джобияру гава унджобесот. Ჯო ამას ასოცია და ვინტოვკას. ერთი წამი. ეს რა არის ხა ამას? ამას რაღაცა ხო გვაქვს ამაზე დაყენებული. ამას რა ქვია? ურონი. ყველაფერზე მიდის, ყველა იარაღზე. მოიცა. Моди ეს გავაკეთოთ. ამას არაფერი არ აქვს. კაი. ეს არის. წავედით აბა ნატალო. ზღვაზე უნდა გავიდეთ, ესე იგი მე არა, მოიცა. თუ აქედან უნდა წავიდეთ, ბიჭო. არა. კიბე გატეხილია. წავედით მაშინ. აი აქედან აუ ნატალო აი მოდი აქ დავათვალიეროთ ეს ადგილი. აქ ის ვიპოვეთ ჩვენ აკუმულატორი, ხო? კი. და აქ მეტი არაფერი აღარ არის. კაი, წამოწავიდეთ. ეს კარები აქედან გამოვედით ჩვენ.
Hey. Ak už za to ma kde by nevstal. Aj je gre. Hehe. Máme čem jagúry. Aké dan čen roc avedit. Potli vypovedka aj ja. Rámec gava ketept. Čoen aké dan roc avedit. Čoen rá nucegan Moira da. I came this way once. Moira might have been here too. Kým. Nám dvilat Moira moc gaiara. Kaleri Moira da isti piro iqne navar maxsus rakvia. Taitsa to es is adgili iqo ro. Kho es adgili a ekdan. Unda daveshvat. Au, aguri. The monster is coming. Coming? Araperi, araperi. Ari nerviulat. Qoliperi kargat ari. Fanari gaantse shen ogon tu katsi khar. Sanam gamiskda guli sibineleshi shishisagan. Moira. Moira kiera da Natali. Fu. Ugešinie Natali. Zamodia bai khashens. Tu chans rami akhlo makhlo gakhed gamokhede. Ავიდე თაბაზევით ახლა მაშინ. აი აქ შეხვდნენ. Here comes the rain. Are you going to be warm enough? I'll be all right. So where are your mom and dad? They died in Terra Grigia. You were there when the city went down? I'm sorry. None of this could have been easy. You're a tough girl. Thanks. Like I wish you had. It's on people like me to protect people like you from bioterrorists. We shouldn't have let you down. So where'd you go? Terra Safe put me in a home. A facility. I'm sorry, Natalia. I won't ask any more questions. Давай отвали рот.
Oh. Das rote drin selber. Am Kutschaze wirawit ჩვენ. Ара. Ал титкос ეს იყო махсус ეს მანქანა და რაღაცები. Хо, хо, ვიყავით კი აქ. მოირათ, ოღონდ მე მგონია ექედან გამოვედით. Ავირი ახლა მოიცა. რუკა დავქენით, რუკა გაგვითავდა, აღარა გვაქვს სოფლის რუკა იყო, ხო? კაი. აქედან გამოვედით. ვიარეთ, ვიარეთ. აქ არაფერი აღარ არის. აქეთ ვერ შევალთ. ესეც ხუნილი. ეს აშკარად რაღაცა ხეცი უყურებს ამ ადგილიდან. What's wrong? Oh, I've been waiting for you. Nothing. Can we go? დადიან. ერთი. აა, ნაკაც იყო ხო? სროლა და რაღაცა ჰქონდათ. მოირასა და დავიდეთ ბიჭო. Just stay there. Okay. და მელოდია ქნატალო. ეს არის მოსაკლავი აქ ერთი. ეგაც ეგრე, ეგაც ეგრე. ოხ შენი დედავატი, შენი დედავატი. ნეგაცეგრე. აორთქლდი შენი. კაი. Follow me. წამონატალო. აა, აგური გდი აქვს. ასე და რაფერი არ არის. Stop. მოიცა, მოიცა. აი, ყუთი ყოფილა. შემალული. ოი, დედა სამტრისასა.
მოკლედ რთული საკითხები გვაქვს. კაი, მოდი დავამთავროთ ამჯერად ახლა აქ ეს სერია. მეგობრებო და გავაგრძელოთ შემდეგ სერიაში. ნატალოსა და ბერის ამბავი. და საერთოდ ამ თამაშის ამბავი. კარგით ნახვამდის და მომავალში ხვედრამდე.